სანდრო. წინა ბალიკთან მამაკაცი. წინ მამაკაცი. მოგედა. ვაიმე, ვაიმე. ვაუშ. თქვენ მეგრელი არ ხართ? ისავლეთ ენა? ვერა. ხო და არ წყინთ? რო არ უს, რო არ. არ ვიმჩნევა. თქვენ გადაწყვეტეთ ერთ ჩვენიერ დღეს დატოვოთ ქალაქი და წახვიდეთ სოფელში საცხოვრებლად. სამაგრელოში ყოველას აქვს თითქმის ოჯალეში პატარა ვენახი. ხო. სახლთან ახლოს. აქ ალბათ თქვენთან რუსებიც ტურისტებიც მოდიან და ღვინოს სვამენ. მოწონთ. დახასიათებას შეიძლება წერენ, რომ რა ცუდი არის მეგრული. არა. ო, თავარია მეგრელებმა მაგე არ გაუგონ. ჯერ თქვენ მოწონთ. გამოდის, რომ ქეთო ნინიძე არა ლიტერატურა ცოდნე, არა მე ვენახე, ხო? რომელსაც აქვს თავისი მარანი, პროფესია შეიცვალეთ, ხო? ქალი მარანში. ძალიან გვინდოდა და გავრილობის ღამის პერიოდი იყო და რომ რაღაცი გვეთქვა ჩვენი სატყვარელი აი მოკოპაცი. ოკუპირებულია რუსეთის მიერ. აა ეს თავარი თემა ყოფილა და ჩვენ ბოლოსთვის მოვიტოვეთ საუბარში. აი ნახეთ როგორი ხედია ახლა იქით. აი რაღაცა საოცარია. აქ შევა მართლა იყოს დინოზავრი. ყოველ შემთხვევაში ნამყოფი დაჩექინებული.